გარემონტებულია, შეღებილია, გარედან გალამაზებულია, ეს ისე რომ აი ფუღურო ხე, რო გარედან შეღებო, მიცე ისა რა ქვია, რაღაცა აი დეკორატიულად რო რაღაცა შეალამაზო, ერთშვენიერ დღეს ეს რო ჩაიშალოს და ჩაინგრეს. აი ის, აი იმ კუთხეში, ეს ახალი ბზარია, ეს ახალი ბზარია, აი ეტყობა კიდევაც რომ ახალია, ძველი რო არის უკვე რუხი ფერი აქვს და აი ესე სულ ჩამოდიოდა წვიმა და ირეცხებოდა წლიდან წლამდე წვიმების პერიოდში. არ შეგეშალეთ, არაფერ იმას არ ვფენი. აი ეს მე იმას ვფენი, აი მაშინაც გითხარით, მე ამოვწევი. აი ამ ადგილას, აი ოდნავ ჩამოიწია აი ამ ადგილას და თუ გადაიღეთ, აი იქვე ჩანს რამდენით არის აი ეს კედელი აი ჭერიდან მოცილებული. აი აქ მოდით დადექით და აი თქვენ თვითონ ნახავთ რა ხელაზია. ამას გაკეთება არ ქვია, რაც გააკეთეს. პირიქით, იმის მერე უარეს დღეში ვართ. ასე მანქანის გავლის დროს ჩვენ არ ვირყეოდით. ფაქტიურად რაც გამოიღეს, მიწა გამოიღეს და 2 მეტრის სიმაღლის ეს კედლები ჰაერში დატოვეს ხალხნო. და რამდენი ხანი? არაფრით არ თან რა 2 წელიწადი, ზუსტად 2 წელიწადი. ჰაერში ვიყავით, სულ მოარყიეს ყველაფერი. და იმის მაგივრად რომ ეს კედლები, ეს საფუძვლის კედლები ჩაესვათ რკინა ბეტონში, ქვემოდან ცემენტი შეესხათ, იმის მაგივრად გამოიღეს მიწა. ნეტა გენახათ რამდენი მანქანა მიწა გაიტანეს. 10 მანქანა წაიღეს. და ერთი ცემენტ მზიდი, აი ამხელა სახლში ჩაასხეს, თანაც როგორ, იცი, კედლებზე კი არაფერი არ გაუკეთეს სახლიდან კედლებს. უბრალოდ აი ესე ქვევით დაასხეს.